ხაცახად შემილია, ანუ ვიტყვიო პოლიტიკური არის, პოლიტიკური მოტივით არის, იმის გამო რომ საზოგადოებრივი მღელვარება, რაც წინა პირველი ინსტანციის შედეგად ნახეთ ყველამ როგორ დასრულდა, ეს თავიდანვე აერიდებინათ, მაგრამ მე პირდაპირ მინდა ვთქვა, რომ ამას ვერაცდებიან, ანუ ჩვენ არ ვაპირებთ არც ერთი ოჯახის წევრი და არც საახლობლო და თუნდაც საზოგადოებამაც ვიცი, რომ ძნელი ასაჯერებელია თუნდაც ამდენი ხნის პროპაგანდის შემდეგ, რომ მიხეილ კალანდია თითქოს მკვლელი იყო, საზოგადოებისთვის ალბათ ძნელი დასაჯერებელი იქნება ეს ყველაფერი, მაგრამ დღეს რეალურად დავდექით იმ სურათის წინაშე, რომ საქართველოში სამართლის კოლაფსია ჩამოინგრა. რომ დაამტკიცოთ, რომ უდანაშაულოა მიხეილ კალანდია. თვითონ საქმის მტკიცებულებები და მასალებიდან გამომდინარე, რაც ამდენი ხნის განმავლობაში, წელიწადნახევრის განმავლობაში ამტკიცებდნენ, თვითონ უწყების წარმომადგენლები ამტკიცებდნენ, რომ მიხეილ კალანდია უდანაშაულო იყო, არაფერი დამატებითი მასალა არ არის, ან რაიმე მტკიცებულება აღმოჩენილი. აქამდე ჩვენ ჩუმად ვიყავით, ესე ვთქვათ, ანუ ეს დანაშაულის დაფარვა, რასაც გვედავებიან იმდენად უმნიშვნელოდ მიგვაჩნდა, აი ამ ხელა ტრაგედიასთან მიმართებაში, რომ არც ხმას ვიღებდით და ყველა მის ისო ყოველთვის ესე ნეიტრალური და თვით მას შემდეგ, რაც მიხეილ კალანდია და იმიტომ რომ ხელისუფლებამ ფაქტიურად ყველამ კარგად იცოდა, რომ მიხეილ კალანდია იყო ოქროს მოწმე, ესე ეძახდნენ, ყველა საქმეში გამოიყენეს როგორც უნდოდათ, თავისასავით სათავისოთ.